გორმა ცნობილ ქართველ მწერალს რევაზ მიშველაძეს უმასპინძლა. საქართველოს მწერალთა კავშირის ცხინვალისა და ახალგორის ორგანიზაციის ინიციატივით მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრში მწერლის შემოქმედებითი საღამო გაიმართა. ღონისძიებაზე ვრცლად ისაუბრეს მწერლის შემოქმედებაზე და მის ცხოვრება მოღვაწეობაზე. მწერალს შემოქმედებითი გზა დაურლოცეს და სამომავლოდ ურთიერთ თანამშრომლობაზეც შეთანხმდნენ. გორელ მასპინძლებს სტუმრად ჩამოსულმა მწერალმა საჩუქრად თავისი ახლად გამოცემული რომანი წამება გადასცა. ჩემთვის დიდი პატივია, რომ ვიმყოფები გორში, ჩემი სიყრმის ქალაქში. ქალაქში, რომელსაც ვეთაყვანები და დიდ პატივს ვცემ თავისი უზარმაზარი კულტურული ტრადიციის გამო და იგი მე ჭეშმარიტად მიმაჩნია ქართლის შუაგულად, საქართველოს გულად და იმ ქალაქად, რომელმაც გამოიარა განსაცვიფრებელი ისტორია ტრაგიზმით სავსე და მოვიდა დღემდე ერთ-ერთ ბურჯად ჩვენი საქართველოისა. საქართველოს მწერალთა კავშირის შიდა ქართლის ცხინვალისა და ახალგორის ორგანიზაციის ინიციატივით გორში ჩატარდა ცნობილი ქართველი მწერლის არაერთი პრემიის ლაურეატის, მათ შორის შოთა რუსთაველის პრემიის ლაურეატის, ბატონ რევაზ მიშველაძის შემოქმედებითი საღამო. ქალაქის საზოგადოებამ დიდი ინტერესი გამოიჩინა ქალაქის ინტელიგენცია ბატონ რევაზის შემოქმედებისადმი. ნახეთ, რამდენი ადამიანი მოვიდა, დაგვესწრო, როგორი სიყვარული გამოხატა ჩვენმა ქალაქმა დიდი მწერლისადმი და ვფიქრობ, რომ ჩვენც ძვირფასი საჩუქარი მივიღეთ ბატონ რევაზთან შეხვედრით და ქალაქმაც ძვირფასი საჩუქარი მიიღო ასეთი ლიტერატურული საღამოთ. მან მთელი ეპოქა შექმნა ქართულ ლიტერატურაში. იგი არის უძლიერესი ნოველისტი 21 საუკუნის და ძნელად თუ მოიძებნოს ადამიანი, რომელსაც მისი შემოქმედება არ მოსწონდეს. დიდი იქნება ის თუ პატარა, ყველასთვის მისაღებია, ყველასთვის ახლობელი და ამდენად დღეს დიდი ზეიმი გვაქვს გორში.